საღამომშვიდობისა. ომსაც აქვს კანონი, რაც მარიუპოლში ხდება, მასშტაბური სამხედრო დანაშაულია. ნადგურდება ყველაფერი, განურჩევლად იბომბება ყველა და იხოცება ხალხი. საშინელება ხდება, რასაც ჩვენ უმკაცრესად ვგმობთ. ასე ეხმაურება ჟოზეფ ბორელი, ევროკავშირის საგარეო პოლიტიკურმა ხელმძღვანელი რუსეთის ბარბაროსულ ომს უკრაინაში. რამდენიმე კვირის განმავლობაში რუსეთი ბომბავს ალყაშემორტყმულ ქალაქს აზოვის ზღვის პირას, სადაც 20 მარტს რუსეთის არმიამ ისტორიული თეატრის შემდეგ ხელოვნების სკოლა გაანადგურა. შენობაში დაახლოებით 400 ადამიანი იმყოფებოდა. სკოპის შესახებ ცნობა არ ვრცელდება. მარიუპოლის, კიევის, ხარკოვის, სუმის, ხერსონისა და 26 დღიანი სისასტიკის გამო ევროკავშირი სანქციების ახალ პაკეტს ამზადებს. მათ შორის რუსეთისთვის ყველაზე მგრძნობიარე და მნიშვნელოვან ენერგეტიკის სფეროში. სწორედ ამით არის განპირობებული ალბათ ისიც, რომ გერმანიამ ხელი მოაწერა შეთანხმებას ყატართან, ცდილობს ის ნაკლებად იყოს დამოკიდებული რუსეთის ენერგორესურსებზე. პუტინი კი უკრაინასთან სწორედ გაუთვლელი და წარმოუდგენელი მარცხის გამო მოკავშირეებს ყველგან ეძებს. თუმცა როგორც ცნობილი ხდება, ლუკაშენკოს ქვეყანაშიც კი არ აქვს უპირობო მხარდაჭერა. ბელარუსის ოპოზიციის ლიდერი სვეტლანა წიხანოვსკაიას უფროსი მრჩევლის ფრანაკ ვიაჩორკას ინფორმაციით, ბელარუსში მოქალაქეები უკრაინისკენ მიმავალ რუსულ მატარებლებს აჩერებენ და საბრძოლო ტექნიკას აზიანებენ. უზბეკეთის პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა მხარდაჭერა უკრაინის მიმართ და ამ ომს რუსული აგრესია უწოდა, რაც ძალიან სასიამოვნო მოულოდნელობა იყო. დიახ, ეს ნამდვილად მორალური საკითხია და ვფიქრობ, აქ საქართველოს მთავრობა უფრო თავდაჯერებულად უნდა მოქმედებდეს, აცხადებს ჩვენთან ექსკლუზიურ ინტერვიუში უკრაინაში ამერიკის ყოფილი სპეციალური წარმომადგენელი კურტ ვოკერი. ნატოში შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი იმასაც ამბობს, რომ სწორედ ახლაა დრო საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყნიდან ოკუპანტები გაიყვანოს. თუმცა ხელისუფლება უკრაინის ომზე რეზოლუციაში რუსეთს საერთოდ ვერ ახსენებს, ხოლო 2008 წლის ომზე ისევ ორაზროვან განცხადებებს აკეთებს და მიხეილ სააკაშვილს აკრიტიკებს. საქართველო და უკრაინა რა მდგომარეობაში ვართ, ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ, ბუნებრივია საუბარი და ჩვენი სტუმრები იქნებიან გიორგი ვაშაძე, პარლამენტის წევრი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა უკრაინიდან. კურტ ვოკერი, ნატოში შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი, უკრაინაში შეერთებული შტატების ყოფილი წარმომადგენელი, ჩვენ მასთან ინტერვიუსაც აუცილებლად შემოგთავაზებთ და გადაცემის ბოლოს ჩვენი სტუმარი იქნება გიული ალასანია, საქართველოს მესამე პრეზიდენტის დედა. ესაა თოქ-შოუ დღის სტუმარი, მე ნათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. უკრაინაში ომის 26 დღე გმირი ქვეყანა, რომელიც უმკლავდება სულად არაპროპორციულ შეტევას რუსეთის მხრიდან და ამ დრომდე იგერიებს სასტიკ შეტევებს, ისევე როგორც ავიაიერიშებს, ასევე სახმელეთო ბრძოლებს. რა მდგომარეობაში ახლა ქვეყანა, როგორც ვიცით, კიდევ ერთი მოლაპარაკება დასრულდა რუსულ და უკრაინულ დელეგაციებს შორის, დაახლოებით საათნახევარი გაგრძელდა ეს ყველაფერი, მაგრამ რაიმე ტიპის შეთანხმებაზე ამ ეტაპზე საუბარი არ არის. დიმიტრი პესკოვიც აცხადებს, რომ ზელენსკი და პუტინი ამ ეტაპზე ვერაფერზე ვერ მოილაპარაკებენ, ვინაიდან წინასწარ შეთანხმებული არაფერი არ არის. მოკლედ, რა ხდება უკრაინაში? ამის შესახებ საუბარი უნდა დავიწყოთ ახლა გიორგი ვაშაძესთან, რეფორმების ჯგუფის წარმომადგენელი, სტრატეგია აღმაშენებიდან არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით. თქვენ სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდით და კარგად იცით ადგილზე რა ხდება და რა მდგომარეობაში ახლა უკრაინა. ევროკავშირი ამზადებს ახალ სანქციებს, მათ შორის ენერგეტიკულ სფეროში. რამდენად გამოადგება ეს ამ ქვეყანას, ამაზე ვისაუბროთ და როგორც წარმოგიდგენიათ, უკრაინა რამდენად შეძლებს ახლა ამ საჰაერო იერიშების მოგერიებას, იმიტომ რომ ცის ჩაკეტვის პერსპექტივა ამ ეტაპზე არ ჩანს და ეს მაინც რჩება ისევ მთავარ პრობლემად. პირველი რა უნდა ვთქვი ხა, როგორი ვითარება უკრაინაში, საომარი ვითარება, მძიმე ვითარება, სულ რამდენიმე დღის წინ, 3-4 დღის წინ ვიყავი კიევში. საკმაოდ დაძაბული მდგომარეობა არის, ფაქტობრივად მოსახლეობის ნახევარზე მეტი გასულია, მაგალითად კიევიდან. იგივეა ხარკოვიდან, დნეპროპეტროვსკიდან, მაგრამ არის რაიონები, როგორც არის მარიუპოლი, ზაპოროჟიეს ზოგიერთი ქალაქი, სევეროდონეცკი, რომელზეც ძალიან ცოტა ინფორმაციაა, ზოგადად უმძიმესი ვითარება არის. შევეცადეთ და ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე გამოვიყვანეთ სხვადასხვა ადგილებიდან, თუმცა ეს პროცესი გრძელდება და ვაგრძელებთ ამ კუთხით დახმარებას
ნაკადი ისეთი აღარ არის როგორც თავიდან იყო, მაგრამ აი რთულ წერტილებში ბევრი ჩვენი თანამოქალაქეა, რომელსაც მართლა სჭირდება შველად დახმარება. მარიუპოლში არიან, რომელთან კონტაქტი ძალიან რთულია, რაღაც მარშრუტები გვაქვს ახლა შედარებით უსაფრთხო თუ მანქანა ყავს ადამიანს თვითონ როგორ შეიძლება გამოვიდეს, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ელექტროენერგია არ არის, მობილური კავშირი არ არის, სატელეფონო კავშირები არ არის და ამიტომ 5 დღეში ერთხელ თუ გამოდიან კონტაქტზე. ზოგი არის შემთხვევა, რომ 10 დღეა კონტაქტი არ ყოფილა, მაგალითად ნათესავებთან. საერთოდ ინფორმაცია ძალიან ცოტა არის სევეროდონეცკზე, რომელიც ლუგანსკის ოლქის, ასე ვთქვათ, ნაწილია, მაგრამ იყო უკრაინის კონტროლირებადი. ძალიან მძიმე ვითარება არის, როგორც ამობენ, ასე ვთქვათ, დაბომბვის და იმის კუთხით, მაგრამ არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს, ვერ ვუკავშირდებით ადამიანებს, ძალიან რთულია იქაც, ასე ვთქვათ, ხალხის გამოყვანა. სამწუხაროდ ჰუმანიტარული კორიდორები ამ ადგილებიდან ვერ ხერხდება ორგანიზებული. ამიტომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ, თორე სხვა რაიონებში ხა ძირითადად სადაც პრობლემა იყო, პრინციპში კიევი იქნება, კიევის გარეუბნები იქნება, იგივე გოსტომელი იქნება, ირპენი თუ ბუჩა, მაგალითად, სადაც საომარი მოქმედებები აქტიურად მიმდინარეობს, იქედან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე გამოვიყვანეთ, შეძლეს გამოსვლა, შემდეგ დავაკვალიანეთ და ბევრი განთავსებულიც არის. ამიტომ საკმაოდ მძიმე ვითარებაა, ეხლა რო გაივლი ქუჩაში წარმოიდგინეთ, რომ ყოველ 500 მეტრში ბლოკპოსტია და საბუთების შემოწმება ხდება და ვინც გვიყურებს ახლა ჩვენ და ვინც უკრაინაშია ჯერ კიდევ, ყოველას მაქსიმალურად ვთხოვ, რომ თუ საჭირო არ არის და აუცილებელი არ არის, გადაადგილებისგან თავი უნდა შეიკავონ. იმიტომ რომ ხა ბევრი ადამიანია, ბევრი სამხედროა, ბევრი ასე ვთქვათ, ტერიტორიული თავდაცვის შეერაღებული ადამიანებია, ბევრი კითხვას გისვამენ და რა თქმა უნდა, ხა ხო ბუნებრივია, რომ შეიძლება იყოს რაღაცა ასე ვთქვათ, რთული სიტუაციებიც, ამიტომ ვთხოვ ყველას მაქსიმალურად თავი შეიკავონ. ხარკოვიდან, დნეპროპეტროვსკიდან, აქეთა მხარეებიდან მაინც ყველას მე რეკომენდაციას მივიცემდი, რომ თუ შესაძლებლობა გაქვთ გამოსვლის, ნუ შეიკავებთ თავს და გამოხვიდეთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით სარკინიგზო კავშირი არის, ძალიან ბევრი ადამიანი გამოყავს რკინიგზას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება განსახლებას, ჩვენ ჩერნოვცში გავაკეთეთ ბაზა და რამდენიმე სახლი დაგვითმოს ჩემო მეგობრებმა საქართველოს მოქალაქეებისთვის, ეხლა ნაწილი ისევ იქ არის იმ სახლებში განთავსებული, ნაწილი უკვე საქართველოში ჩამოვიდა, მაქსიმალურად უნდა ერთმანეთს დავეხმაროთ, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ რაც შეიძლება მეტი იყოს, თუმცა ძალიან ბევრი პრობლემაა, ადამიანებს უამრავი პრობლემა აქვთ. საკვების, ზოგს ფინანსური რესურსი საერთოდ არ აქვს. როცა ვეუბნებით, აი მაგალითად ხა საქართველოში რა არის, იცით პრობლემა, რომ უკრაინიდან ჩამოსულ დევნილებს საქართველო არ თვლის დევნილად, ხო? არც საცხოვრებელს აძლევს, მაგალითად, არც რაიმე დახმარებას, ერთ-ერთი უთხრეს, რომ სამედიცინო დახმარებას გაუწევენ. რაც საკმარისი არ არის, ხო? და ამ აუცილებელია, რომ აქ მარტო ქართველებზე არ არის ახლა ეთნიკურად საუბარი, აქ არის უკრაინელებზე სხვა საუბარი, ხო, ვიღაცისთვის გამოსავალი იყო საქართველოში მოხვედრა, ხო, მაგალითად, ჩამოვიდნენ, საცხოვრებელი არ აქვს. მე მაგალითად საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებ თქვენი ეთერით, რომ არ ვიცი, მაგალითად 5-10,000 ადგილი მაინც გამოვყოთ, ხო? ასეთი ადამიანებისთვის ქალები და ბავშვებია ძირითადად, იმიტომ რომ იყო ეს ორმხრივი ურთიერთობა ყოველთვის უკრაინა საქართველოს შორის, რომ ისინი ეხმარებოდნენ ჩვენ ბავშვებს, თქვათ აფხაზეთიდან წაიყვანეს თავის დროზე ბავშვები და ეხმარებოდნენ ქალები და იგივენაირად რომ გავაკეთოთ, თუმცა ამ კუთხით ჯერჯერობით არაფერი არ არის. ეს არის ვითარება. თუმცა ამოვერეთ თუ არ ვწდები 14,000 დევნილის დახმარება შეგვიძლიაო, ასეთ განცხადებებს ვისმენთ და რეალურად რა ხდება ეს მეორე თემა. ხო, ანუ მე რას ვამბობ, იცით, აი დღეს მაგალითად უკრაინიდან დევნილი რო ჩამოვიდეს, თუნდაც ეთნიკურად ქართველი უკრაინის მოქალაქე, მისთვის არაფერი არ არის რა ორგანიზებული. მე ხვდით, გარდა ერთადერთისა, რომ სამედიცინო დახმარება შეიძლება მიიღოს და არც საცხოვრებელიაზე არ უზრუნია, ვთქვა, საქართველოს რომ გამოიყო, ხო, მთელი მსოფლიოს ყველა ქვეყანა რაღაცა ადგილებს გამოყოფს უკრაინისთვის, არა და ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ვალდებულიც ვართ, იმიტომ რომ აი როგორ არის, იცით, რომ გაჭირვების წყაროში მაინც ხო არისტოვიჩზე გამახსენდა ხო, თუ სხვაგან და თუთაშხიას ციტირებს ბოლოს და ბოლოს ეს ადამიანი ხო და როგორ უნდა იყოს ეს ისე კი, თან ნახეთ როგორი რაღაც არის ხუმრობით, თუმცა მნიშვნელოვანია სწორედ ეს და დახმარება ეს არის. აი სანქციებს რო არ უერთდებით. ხო, ყველა ბევრი ქვეყანა არ შეუერთდა, ხო, მოლდოვა მაგალითად ისრაელი, მაგრამ მოლდოვა მიიღო დევნილები ძალიან ბევრი და მათ შორის ყოველი მეათე ბავშვი და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია მეგობრობა გამოხატოთ სხვადასხვა ფორმით.
კი, ანუ როგორ არის იცით რომ აი უკრაინისთვის აი მე გეტყვით ეხა ჩამოვედი და ყველაზე მეტად აი რაღაცნაირად გულის ტკივად ხოლმე აი საქართველოს რაღაცა ორაზროვან დამოკიდებულებასთან დაკავშირებით. როცა შენ ყველაზე ახლო და ყველა კვლევაში საქართველო იყო ნომერ პირველი მეგობარი უკრაინის და შენ 2008 წელს შენი პრეზიდენტი ჩამოვიდა აქ და მხარი დაუჭირა შენ ასე ვთქვათ საქართველოს რუსეთთან ომის წინააღმდეგ, ხო? და შენი მეგობრისგან ელოდები ყველაზე ახლო და ყველაზე ესეთი გულთბილ მხურვალე მხარდაჭერას და ამის სანაცვლოდ რო იღებ რაღაცა ცივ დამოკიდებულებას, რო იღებ ინდიფერენტულობას, აი ელემენტარული საკითხების მოუგვარებლობას, მით უმეტეს განცხადებას, რომ სანქციები არ მუშაობს, რომელიც არის უკრაინის საგარეო პოლიტიკის საწინააღმდეგო განცხადება. მე გულწრფელად მინდა ვთქვა, რომ მე არა ვარ ის ქართველი პოლიტიკოსი, რომელიც ცალსახად ამბობს, რომ საქართველოს ყველა სანქციას უნდა შეუერთდეს, მაგრამ მე ვამბობ, რომ საქართველოს არ უნდა გახდეს ევროპული სანქციების გვერდისავლის მექანიზმი. საქართველოს არ შეიძლება რომ რაიმე განაცხადი ან ნაბიჯი გადადგას უკრაინის საგარეო პოლიტიკის საწინააღმდეგოდ. მე ვფიქრობ, რომ მე ძალიან გამეხარდებოდა, რომ ჩვენი ქვეყნის პრემიერი იყოს იმ ასე ვთქვათ, სოფლიო ლიდერებს შორის, რომელიც აქტიურად თან უჭერს მხარს, კონტაქტზე არის ზელენსკისთან იქნება თუ უკრაინის ხელისუფლებასთან და ეხმარება. ხო, ტელეფონზე კონტაქტება, რა მხარდაჭერა, აი ჰუმანიტარულად რა შეგვიძლია გავაკეთოთ, აი 1000 რამეს გავაკეთებდი, აი აზერბაიჯანმა რაც გააკეთა, აზერბაიჯანმა რომელმაც წინა დღეს სამხედრო თანამშრომლობას მოაწერა ხელი რუსეთთან, მეორე დღეს ზელენსკი განიხილა და ზუსტად ბაქოს ერთ-ერთ მოლაპარაკების ადგილად, ხო, ამაზე აქ ლაპარაკი და არავინ არ თხოვს რაღაცა საოცრებებს ახლა და ომის დაწყებას მართლა რუსეთთან საქართველოს. ანუ ნახეთ როგორ არის, აი პირიქით ჩვენ ნახეთ დღეს მე გამოვედი ინიციატივით ჩვენს თანამგუნდელებთან ერთად რომ შევქმნათ უშიშროების საბჭოს გაფართოებული ფორმატი, ხო, სადაც ყველა ერთად უნდა დავსხდეთ საქართველოში. ეხლა არის ერთიანობის მომენტი დრო და არაერთხელ ჩვენი მხრიდან ეს გაჟღერდა, ხო, ჩვენი სტრატეგია აღმაშენებლის თუ სხვა ოპოზიციური პარტიების მხრიდან. რა არის გასაკეთებელი? ჩვენ ყველა ნაბიჯი უნდა გადავდგოთ, რომ მშვიდობა შევინარჩუნოთ პირველ რიგში საქართველოში, ხო? ეს არის ჩვენი ამოცანა რა. ამისათვის სამი მიმართულება გვჭირდება: უსაფრთხოება და მშვიდობის უზრუნველყოფა როგორ უნდა მოხდეს და ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ამაზე საუბარი. მეორე ეს არის ეკონომიკური და სასურსათო ენერგეტიკული უსაფრთხოება, რომელიც ძალიან დიდი ამოცანაა, იმიტომ რომ იქ რუსეთზე ვართ ხოლმე დამოკიდებული, 1000 პრობლემა არის. ეხლა 2 წლის წინ, 3 წლის წინ რა შეცდომები იყო და რამ გამოიწვია ქვილი დამოკიდებულება 100% რუსეთზე, ეს კიდე ცალკე საუბრის საგანია. და მესამე მნიშვნელოვანი საკითხი, თუ მართლა გვინდა ევროკავშირში დაჩქარებული ინტეგრაცია, მარტო ხელმოწერა ახლა ძალით რომ მოგაწერიებენ რაღაცა ხელს, ესე ხო არ არის, არა, უნდა ნაბიჯები გადადგა. სახეზე რო გაწერია, მოგედური ხარ ამის. ხო, ხო, მეც ეგეთი შტაბეჭდილება მქონდა და ალბათ ყველას ესე გავუჩნდათ, თითქოს ხელი სხვას ეჭირა და ადამიანი სხვა იყო, ხელს რო აწერდნენ, ხო? აი ხო, მაგალითად ჩვენ 10 დღის წინ უკრაინიდან გავაკეთე ეს განცხადება, რომ წავიდეთ ერთად ბრიუსელში. ჩავიდეთ ერთად, ხო შეიძლება რაღაც საკითხში მაინც აი ეს პოლიტიკური ერთიანობა აჩვენოს ამ ქვეყანამ. ხო არ არის ესე რომ მუდმივად რაღაც აი შენომი გინდა, მე მშვიდო რაღაც ეს გადაბრალებების თემა იყოს, ხო? რასაც ქართული ოცნება აკეთებს, კი? გაღვივება კიდე. აი დღესაც პრემიერი რასაც ლაპარაკობდა. ხო, ეს ძალიან ესეთია. აი ამ გლობალურ მესამე მსოფლიო ომი ფაქტობრივად მიმდინარეობს ჩვენ გარშემო. ამ ვითარებაში ასეთი დამოკიდებულება ეს იმდენად მავნებლურია, იმდენად საზიანოა შენი ქვეყნისთვის. ჩვენ ახლა მივდივართ, მე ვაღერ 4 დილით მიფრინავ ბრიუსელში ხუთშაბათს ნატოს სამიტი არის და ევროპარლამენტარებთან თუ ამერიკის დელეგაციასთან თუ სხვა ქვეყნებთან გვექნება საუბარი. იმიტომ რომ ისინი ძალიან შეშფოთებულები არიან, ძალიან ბევრი მე რატო წამოვედი უკრაინიდან დროებით, ხო? იმიტომ რომ ვაპირებ უკან დაბრუნებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიკავშირდება მეც და დარწმუნებული ვარ სხვა ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, ხო და გვეუბნება რომ შეშფოთებული არის აი ამ ორაზროვანი დამოკიდებულებით ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ორ ცხენზე ჯდომა, ორი პარალელურად ეხა თან იქეთ ვარ, თან აქეთ ვარ, ასე არ გამოვა, იმიტომ რომ ომია. ხო, შავთეთრია. და ნაცრისფერი არის. ქართულ ოცნებასაც ეხა ვინც გვისმენს იმათაც მინდა უთხრა, რომ არ გეგონოთ მეგობრებო, რომ აი ესე უბრალოდ თავს აარიდებთ ამ პროცესს. ვერ აარიდებ, მიხვდით? როგორც ირანთან მიმართებაში იყო, რომ ირანზე სანქცირებულ ირანთან არც ანგარიშის გახსნა არ შეიძლება საქართველოში და ასე შემდეგ. ასე მიყვება ამერიკა, გიჟი კი არ არის დასავლეთი და ამერიკა. კაცო, თუ შენ სანქციების გვერდის არიდების მექანიზმი ხარ, მე შენ დაგადებ სანქციებს რა, რომ არ მქონდეს ეს გვერდის არიდების მექანიზმი. ასე მუშაობს ეს თანამედროვე სისტემა, არ მუშაობს ისე, რომ რაღაცა თვალი დაგიხუჭა იმაზე. მეორე თემა, გიორგი, აი ზუსტად რომ ხა სანქციებს რო აწესებს, ის ხო თვითონაც ზარალობს, ხო? შარლ მიშელი რო გამოდიოდა ამბობდა, რომ ჩვენც გაგვიჭირდება, მაგრამ უნდა მოვიცნოთ და რა გამოდის, რომ მე ახლა ვისარგებლებ და თქვენ გაიჭირებთ და იქ ევროპულ და ამერიკულ საზოგადოებებს აუხსნათ
თავიანთმა პოლიტიკურმა ლიდერებმა, რომ არა ჩვენ ეს გვჭირდება და არავინ არ გაატარებს ამას, ხო? და საქართველოს უფრო მეტად დაისჯება და დაზარალდება ამ ტიპის პოზიციის გამო. მე აბსოლუტურად, აი ცოტა სახელმწიფოებრივად უნდა მიუდგეთ რა, რომ არა მე არ ვამბობ იმას, რომ აი ყელმოღერებული ხა პირველები უნდა ვიყოთ და აი უნდა გადავიმტრიოთ ყველაფერი და გავაკეთოთ. მე მაგალითად ასე ვიზავდი, რომ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, ამერიკელებთან, ევროპელებთან დავჯდებოდი და ვითხოვდი. მე მაქვს ფიზიკური უსაფრთხოების აი ეს პრობლემა, ხო, საფრთხე. იმიტომ რომ ჩემი, ასე ვთქვათ, ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და 30 კილომეტრში არის აგერ რუსული ტანკი დგას ჩემი დედაქალაქისგან და ცენტრალური მაგისტრალი შეუძლია რამდენიმე საათში გადაკეტოს, პირობითად ვამბობ. მეორე მაქვს ეკონომიკური პრობლემები ასეთი და ასეთი და მაქვს, ვთქვათ, სხვა პრობლემები ენერგეტიკული იქნება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ამის მე ბოლომდე მოყვები, მაგრამ შენ როგორც ჩემი მეგობარი, უნდა მომეხმარო ამის, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ამ საფრთხეების მინიმალიზაციაში, ხო? იქნება ეს მაგალითად ეკონომიკური მხარდაჭერა, ან ფინანსური მხარდაჭერა მჭირდება იმისთვის, რომ ვთქვათ, ჩავიხსნა რუსეთის ბაზარს თლიანად, ხო? იქნება ეს ენერგეტიკასთან მიმართებაში მხარდაჭერა მჭირდება იმისათვის, რომ სამწუხაროდ იმ დონეზე მივიდა ქართული ენერგეტიკა, რომ 500 მეგავატი გჭირდება ყოველწლიურად, რომ მიიღო, ასე ვთქვათ, ზამთრის პერიოდში მიიღო სისტემურად რუსეთის ენერგო. ნუ ასე არც ერთი ესე არა შენდა ამ ქვეყანაში და ახლა საჰაერიდან შემოფრინდება ეს ელექტროენერგია რა. ასეა სამწუხაროდ რა. იქ გაზის ფასი გაიზარდა და მას რა ქვია აზერბაიჯანს აღარ უღლის ელექტროენერგიის წარმოება, იმიტომ რომ გაზი უფრო ძვირია და გაზს უფრო ძვირად ყიდის და ასე შემდეგ, ხო, ბევრი ფაქტორია რა. ამას დავჯდებოდი და ვიტყოდი ჩემს ამერიკელ პარტნიორებს ასე შემდეგ, მაგრამ მე ამასაც ვერ ვხედავ, მე მიხვდით. ამასაც ვერ ვხედავ. რაღაცნაირად არის ისეთი დამოკიდებულება, რაღაც ზედაპირული დამოკიდებულება ბრიუსელში გააგზავნეს კომიტეტის თავმჯდომარემ. კი, კარგი გოგო ახლა ის, მაგრამ ეს ხო არ არის სტატუსი, რომელსაც შეუძლია რაღაცა შეცვალოს რა. პოლიტიკა რაც აქვს ახლა ხელისუფლებას ძალიან კარგად იკითხება ახლა ამ განცხადებებში და თან როდესაც იტყურა სანქციები არ მუშაობს. ომი უკრაინაში და მე რას ვთხოვთ თავი დამანებეთ, ახლა ეს თავიდან ბოლომდე და თან კიდევ დღევანდელი პროპაგანდა, რომელიც დაიწყო ახლა სამთავრობო პიარების მხრიდან, რომ ზელენსკი უარს ამბობს ნატოზე. არ მუშაობს და ნეიტრალიტეტისკენ მივიდეთ თითქოს და გიორგი ხო პირველი რესპუბლიკა ყველას გვახსოვს შეიძლება სხვისი მაგალითები არ ახსოვს ადამიანებს მაგრამ პირველი რესპუბლიკაც ასე არ იყო მაგრამ ნეიტრალიტეტმა უშველა მაშინ საქართველოს ხო არ მოხდა ეს ასე აი ნახეთ ამაშიც დაგითანხმებით და უფრო მეტიც 2010 წელს ამოვიღეთ ჩვენ რომ უკრაინას ჰქონდა ასე ვთქვათ ნეიტრალიტეტზე რაღაცა დოკუმენტი ჰქონდა შექმნილი რომ ვთქვათ არ აპირებდა ნატოში გაწევრება 2010-14 წლის შუალედში მაგრამ მაინც წავიდა და ყირიმი ანექსია მოახდინა რუსეთმა რა ესენა არ მუშაობს მეორე ძალიან მეც დღეს ჩამიგდეს ეს რაღაცა ექსპერტ აპოლოგეტები რო ყავთ ქართულ ცნებას რა ეს ნატოზე უარს ამბობს უკრაინა რაღაცა დაშ უკრავთ რა გიხარია ჯერ მე მეკითხები ამ ადამიანებს ქართული ოცნების ისინი არიან რა მთავარ ექსპერტები რა გიხარიათ აი რა გიხარიათ რომ ეს კარგია მეორე რომ მოდი შინაარს დავაკვირდეთ კაცო იმაზე კი არ არის საუბარი ნეიტრალიტეტი როგორც მაგალითად მოლდოვასა გამოცხადებული ან სხვა ქვეყნებს რომ შეერაღებული ძალები არ ყავთ და ასე შემდეგ ხო და დემილიტარიზაციაზე არ არის საუბარი არის ნატოში გაწევრიანებამდე გარკვეული დიდი გარანტიების შექმნა რომ ამ ტერიტორიაზე რასაც ქვია უკრაინა ხო არ იქნება თავდასხმა რუსეთის მხრიდან იქნება ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები დამონტაჟებული და სულიად სხვა რამეზეა ანუ ისრაელი იღებს მონაწილეობას რომ ფაქტობრივად საუბარი მარტივად რო ვთქვათ რა არის რომ ისრაელს რაც აქვს ეს გუმბათი ეგრეთ წოდებული შილდი ხო შექმნილი თავის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა იგივე სისტემა ჩამოყალიბდეს უკრაინაში თუ ახლა საქართველოსაც იგივე შესთავაზებენ რომ ეს ყველაფერი ჩამოყალიბდეს და ეხლა ცოტა ხანი ნატოში ინტეგრაცია გადავწიოთ სიტყვაზე თქვა 7 წლით და 8 წლით პირობითად ვამბობ კი ბატონო ხო ევროკავშირი და შემდეგ მაგრამ ეს არ არის ეხლა ის ნეიტრალიტეტი ეხლა მათ რო უხარიათ რა ჯერა უხარიათ არ ვიცი რომ იარაღი დაყარა ეხლა რა იცით რა ყველაზე მეტად რა არის ყველაზე გულსატკენი რომ რაღაცნაირად აი ხო იცით აი გრძნობ თითქოს რომ ეს ადამიანები როგორც მინიმუმ ეხლა ექსპერტების ეგრეთ წოდებული ექსპერტების პოსტები რაც წავიკითხე რუსეთს გულშემატკივრობენ კაცო აი გეკონება აი რა არის იცით რომ უკრაინული ჯარი რო წინ წაიწევს მათთვის რაღაცა ეს არის საწყენია და რუსული ჯარი რო წინ წაიწევს მათთვის რა უპეტურება რას ავცხოვრობთ საერთოდ ხალხო ჩვენ არ გამოვიარეთ იგივე როგორ შეიძლება შენ ასეთი ვიწრო ხედვის ასეთი მოკლე ხედვის იყო ადამიანი ასეთი დამოკიდებულება გქონდეს პირველ რიგში შენ თავთან
შენ თავთან თორე რუსეთმა ღმერთმა უკნას და რუსეთმა რო ამ ომში გაიმარჯვოს ჩვენთან ერთ სატელეფონო ზარს გააკეთებენ და იტყვიან რომ დაყარეთ ეხა ყველაფერი და ჩვენ ვართ მანდო და ვისაც თავდაცვის მინისტრაციის წინ დანიშნავენ, შინაგან საქმეთა მინისტრაციის წინ დანიშნავენ და ყველაფერი იმათი იქნება. ეს ხო ვიცით რომ ქართული ოცნება ეხლა არაფერს აქ არ მოხდება რამე განსაკუთრებული და არანაირი წინააღმდეგობა არ იქნება. პირველი რომ დარწმუნებული ვარ ესე არ მოხდება. იმიტომ რომ მე იმ ექსპერტებსაც მინდა უთხრა, რომელსაც ესე უხარიათ რაღაცა უხარიათ უკრაინის წარუმატებლობა რა და უხარიათ ესე აი ნატო ხო ხედავ ნატოზე უარს ამბობს რა გიხარია აი მართლა რა გიხარია ამ ადამიანებს მინდა უთხრა პირველი რომ უკრაინა უკვე გამარჯვებულია მნიშვნელოვანად უბრალოდ იქნის არაჩვეულებრივ გარანტიებს უსაფრთხოების განვითარების და მოკავშირეობის და რაც ყველაზე მთავარია ერთხელ და სამუდამოდ ჩაეწერება დასავლურ კლუბში და საქართველოს სად არის ამ დროს ჩვენ აი მაგაზე არის საუბარი რომ ნახეთ პირველი რომ უკრაინამ 61 დღეში გადატეხა მთელი მსოფლიოს ასე ვთქვათ დამოკიდებულება ყველას რო ეგონა რომ უკრაინა ჩამოიშლებოდა და ასე ვთქვათ კაპიტულაციას ხელს მოაწერდა პირიქით ხო უკრაინამ მებრძოლის სული გამოავლინა და რუსულმა ჯარმა ვერცერთი დიდი ქალაქი ვერ აიღო პირველი რომ დაეცა რუსული ჯარის უძლეველობის მითი ხო ეს ფართომასშტაბიანი ასეთი ომი საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ არ ქონია რუსულ ჯარს და პირველი გამოცდა იყო მისთვის და ცოტა ესეთი სარკასტული ხუმრობით ვამბობდი რომ მათ თავდაცვის მინისტრს რაგვარია ეს შოიგუს ეროვნული გმირის წოდება უნდა მისცეს უკრაინამ იმდენი ფული მოიპარეს რომ ჯარში არაფერი არ არის ფაქტობრივად და ის შეერაღება თვითონაც ხო ხედავთ ეხლა გამოძიებებს აკეთებენ რომელი გენერლის მოყარულია 2008 წლის მერე გადავაიარაღეთ 2008 წლის მერე უფრო დიდი გამოცდილება შევიძინეთ და ეხლა უკვე ტყუილი ყველაფერი რა ტყუილი ხო ეს ყველაფერი ესე იგი პირველი რუსული ჯარის უძლეველობის მითი დაიმსხვრა მეორე რუსეთის ჯარი ვერანაირ წარმატებას ფრონტზე ვერ აღწევს და იმ დონეზე მივიდა რუსეთი რომ რაღაცა ცხინვალიდან ძალით ვიყავს ადამიანები აფხაზებმა უარი უთხრეს იქ წასვლაზე მიდან სირიელების დაქირავება უნდა და სირიამაც უარი უთხრა და სულ 1000 კაცის დილს მოუგროვეს მე უთხრეს იმ 1000 კაცს რომ $500 გადაგიხდითო და იმათ მოუთხრეს ეგ შენი $500 წაიღე ერთ ადგილასო რუსეთს უთხრეს მართლა ესე აი ესე მიდის რა რეალურად საუბარი იქ თურქეთმა არ გამოუშვა ეს სირიელები დარჩა ეხლა იფიქრა რომ ყოველთაო რაღაცა მობილიზაცია გააკეთოს რომ შეახოცოს კიდე 1 მილიონი ადამიანი შეიყვანოს როგორმე ჯარში ბელორუსი ამდენი ხანი ეჭიდავება და ჯერ ერთი ახლა ბელორუსი თუ ჩაერთო რა არაფერი არ მოხდება განსაკუთრებით არაფერი ჯარი არ აყავს ახლა ბელორუსს მოდი ესე ვთქვათ რა დიდი და არაფერი რა თქმა უნდა ახლა ეს პრობლემა მათი ჩართვა ახლა შემდეგი სანქციები რუსეთს და რუსეთში უფრო მეტი დასვავს კითხოს რომ რისთვის კაცო რისთვის ჩამეკეტა უცხოეთი, რისთვის ჩამეკეტა ვიზა და მასტერკარდი, რისთვის ჩამეკეტა ცივილიზებულ სამყაროსთან კონტაქტი, რა მიიღო რუსეთმა ამასთან დაკავშირებით? ახლა უკრაინას რაც შეეხება უკრაინამ ბრძოლის უნარიანობას გამოვლენა და უკან არის ეს კოვიშვილი ვეღარ მიდის სალავიოვი ხო ხმნეშის და ოხრავს რომ ვეღარ წავალ კომოსტბაზე და ახლა ნახეთ რა რთულ მდგომარეობაში არის პუტინის ეს სალავიოვებიც რა რთულ მდგომარეობაში არის პირდაპირ ამბობენ რომ შენ თუ ხელს მოაწერ შეთანხმებას თუნდაც იმ ტიპის ასე ვთქვათ ნეიტრალურ სტატუსი რომელიც უსაფრთხოების გარანტიას აძლევს უკრაინას კითხოსავენ ომი რატო დაიწყე ისინი პუტინს უსვამენ, კითხო, ჩვენ კი არ გვისვამენ. თუ კიევს ვერ იღებ, ხარკოვს ვერ იღებ, ვერსად ვერ იღებ, პირდაპირ ხო ლაპარაკობს მათი ექსპერტები ამბობენ, რომ მაშინ რა ნატოს ემუქრები, ვის ემუქრები, რას ემუქრები. ანუ მოდი პირდაპირ თქვათ, რომ გაიფარჩაკა თავიდან ბოლომდე თავი, გამოავლინა ეს თავისი კორუფციულ, ავტორიტარული რეჟიმის ყველა ნაკლოვანი მხარე რუსეთმა. ამ პირობებში რუსეთი ყველა შემთხვევაში დამარცხებული იქნება, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ჭიდილი რა შეეცით, ეკონომიკები ებრძვის ხო ერთმანეთს რა? შევადაროთ რუსეთის ეკონომიკა, ევროკავშირის და ამერიკის ეკონომიკა. ხო ეს წარმოუდგენელია. თუ უკრაინას არც ფულის და არც შეერაღების პრობლემა არ ექნება, რუსეთს ფულის პრობლემაც აქვს და შეერაღების პრობლემაც აქვს. წავიდა ჩინეთს, ხო ჩინეთი რა თქმა უნდა ეხა არავინ წარმოიდგინოს რომ ეხა ამერიკის მოკავშირე გახდება ამ ვითარებაში. ესეც არასწორია. არ ჩაყვება, მას უნდა დასუსტებული, მაგრამ მაინც ესეთი მოფეთქავი რუსეთი. ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ, ნათია მე მინდა რომ სწორად გამიგოს მაყურებელმა, ეს არ ნიშნავს რომ პუტინი დამარცხებულია ქვეყნის შიგნით. პუტინის ქვეყნის შიგნით დამარცხება კიდე რუსული ასე ვთქვათ საზოგადოების გადასაწყვეტია დაამარცხებს შეცვლის თუ არ შეცვლის. მე მაგალითად ბრიუსელში რომ მივდივარ ჩვენს კოლეგებთან ერთად, ერთ-ერთი მთავარი საკითხი რაც გვექნება სისტემური მუშაობა იმ პროპაგანდისტულ მანქანების საპირწონეთ რუსეთის შიგნით არის აუცილებელი, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიებში თუ ელონ
მასკიდან დაწყებული ყველა ჩართვას აპირებს ამ ბრძოლაში, აუცილებელია იმ Starlink-ის ინტერნეტით მიაწოდო ის ინფორმაცია რუსულ საზოგადოებას, რომ რაც არის სიმართლე. ხო, ვერ ვიქნებით მარტო NGO-ების სიმედად. მინდა რომ მოვასწრო და გავარკვიო თქვენთან რადა სპიკერის განცხადებით 13 ქვეყანამ, მათ შორის საქართველოს ხელი მოაწერა განცხადებას უკრაინის საჰაერო თავდაცვის განახლების გადაუდებელ აუცილებლობაზე და როგორც ირკვევა, ეს არის საპარლამენტო დონეზე შეთანხმება საპარლამენტო ფორუმი, რომელსაც ხელს აწერენ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტების თავმჯდომარეები ყველა ქვეყნიდან. ვერ დავადგინეთ და ვარკვევთ გადასამოწმებელი ინფორმაცია გვაქვს, თითქოს საქართველოს ხელი მოაწერა, ეს არის გრიგოლ ვაშაძის ხელმოწერა, ხომ არ გქონიათ რაიმე კომუნიკაცია და ხომ არ იცით რამე ამაზე. მე რაც ვესაუბრე, ეხლა ახალი მეც ეხლა გავიგე და რაც მითხრა ბატონმა გრიგოლმა, ეს არის ზიგიმანტას პავლიონის მიერ ინიციირებული დოკუმენტი და თუ ეს დოკუმენტია, ნამდვილად მან მოაწერა ხელი ამ დოკუმენტს როგორც საქართველოს პარლამენტის წევრმა, ხო? მადლობა გრიგოლ ვაშაძეს, რომ ცოტა ასე ვთქვათ გამოგვისწორა პირდაპირ ვთქვათ ასე ვთქვათ იმიჯი საქართველოს. ხო და ეხლა იმედია ქართული ოცნება არ გამოხტება ეხლა და არ იტყვის რომ მე არაფერ შუაში არ ვარ და არ ვაპირებ ამ დოკუმენტს შევუერთდეო, ხო? არ ვიცი, ჯერ გავარკვიოთ ეხლა ზედმეტად დეტალები არ ვიცი ამასთან დაკავშირებით. თავარი კიდე ერთხელ ვამბობ, ის არის რომ ეხა წყდება, ყოველ დღე წყდება ჩვენი ბედი, უკრაინის ბედი კი არ წყდება, მარტო საქართველოს ბედი, ყველაფერი და კიდე ერთხელ მინდა გულწრფელად თქვა, რომ ჩვენი მზაობა აბსოლუტურად არის, რომ სწორი ნაბიჯები გადაიდგას ქვეყნის განვითარებისთვის, სამწუხაროდ ქართული ოცნების მხრიდან დახურული კარების მეც, შეშინებულის მეც ვერაფერს ვერ ვხედავთ. ისიც მინდა გულწრფელად თქვა, ნათია, მე არ განმეკუთვნები არც იმ პოლიტიკოსებს, რომელიც იტყვის, რომ ხა პრორუსულია ქართული ოცნება. კიდე უფრო ცუდია, რომ ისინი როგორები არიან, იცი რომ ისიც უნდა, ესეც უნდა და ბოლოს შეიძლება საერთოდ ხელსარიელი დავჭერთ ჩვენ. ხელსარიელი დავჭერთ ჩვენ და ჩვენ დავზიანდეთ ამისგან. დიდი მადლობა და იმედი მაქვს რომ აუცილებლად გავემარჯვეთ. მადლობთ გიორგი, დიდი მადლობა გიორგი ვაშაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას და ახლა მაყურებელს მინდა შევთავაზო დაპირვებული ინტერვიუ კურტ ვოკერთან, შეერთებული შტატების ყოფილ სპეცწარმომადგენელთან უკრაინაში, რომელიც ამბობს, რომ დღეს არის მომენტი, როდესაც ყველამ უნდა გააკეთოს თავისი არჩევანი და უკრაინის მხარდაჭერა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ამას უნდა აკეთებდეს არა მხოლოდ საქართველო, რომელსაც სტრატეგიული პარტნიორი ჯერჯერობით ისე ვქვია, არამედ ამას აკეთებს დღეს უზბეკეთიც და ისეთი ქვეყნებიც, რომლებსაც პრეტენზია არ ქონდათ ცივილიზაციაზე, დემოკრატიაზე და ასე შემდეგ. ნახოთ ეს ძალიან საინტერესო ინტერვიუ და ამის შემდეგ გიული ალასანიასთან ერთად დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ვოკერ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ლამის ერთი თვეა უკრაინა თავგანწირვით იბრძვის და მთელი მსოფლიოს თვალწინ ამარცხებს პლანეტის ნომერ მეორე არმიას. მაგრამ ეს საკმარისი არ არის, უკრაინას ან ცის ჩაკეტვა სჭირდება, ან ისეთი იარაღი, რომელიც მის მოქალაქეებს მშვიდად ცხოვრების საშუალებას მისცემს. არასაფრენი ზონა ან თავდაცვითი იარაღი, რაზეა მზად ახლა დასავლეთი? ამ მომენტში არ ამგონია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ნატო მზად იყვნენ არასაფრენი ზონის დაწესებისთვის. მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს ვარიანტი არ უნდა გამოვრიცხოთ, რადგან უკრაინაში მშვიდობიანი მოსახლეობა დაცული უნდა იყოს. თუმცა ამ მომენტში ისინი ამას არ გააკეთებენ. ნაცვლად ამისა, უკრაინელებმა ასევე გვთხოვეს საშუალებები, რომ თავად შექმნან არასაფრენი ზონა და სწორედ ამაში ეხმარება ამერიკის შეერთებული შტატები. ჩვენ მათ ვაძლევთ სტინგერებს, ასევე ვეხმარებით S-300 ტიპის რაკეტების შეძენაში. ასევე არის საუბარი დრონებსა და MiG-29 ტიპის გამანადგურებლების მიწოდების შესაძლებლობაზე. რისი სურვილიც პოლონეთმა გამოთქვა. ასე რომ ჩემი აზრით ჩვენ საკმაოდ კარგად ვეხმარებით უკრაინას, რომ თავად დააწესონ არასაფრენი ზონა. MiG-29-ის გადაცემაზე ამ დრომდე უარი იყო, შეიცვალა რამე? თვითმფრინავების საკითხი ჯერჯერობით განხილვის სტადიაშია. უკრაინამ ითხოვა ეს თვითმფრინავები პოლონეთმა მიწოდების სურვილი გამოთქვა, მაგრამ ვაშინგტონი ჯერჯერობით არ ჩქარობს. უნდა ითქვას, რომ კონგრესში ამას დიდი მხარდაჭერა აქვს. ამიტომ სავარაუდოა, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია პოზიტიურად გადაწყვეტს ამ საკითხს. აგრესორი რუსეთის ფონზე უკრაინისთვის ნეიტრალიტეტის შეთავაზება დღეს რამდენად არის გამოსავალი, მით უმეტეს, რომ არ არის გამორიცხული სულ მალე კრემლმა იგივე ულტიმატუმი საქართველოსაც წაუყენოს.
Well, it's a very difficult question. ზელენსკი ამბობს, რომ 2008 წლის ბუქარესტის სამიტის შემდეგ, ანუ 14 წლის განმავლობაში, არანაირი პროგრესი არ არის უკრაინის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ასე რომ ის რეალობას აღიარებს და ამბობს, რომ ქვეყანა მაინც არ მიდის ნატოსკენ. ამავე დროს ის ამბობს, რომ ომი უნდა შეწყდეს და რუსეთმა ჯარები უნდა გაიყვანოს. მოსკოვი კი ამის სურვილს ჯერჯერობით არ ამჟღავნებს. ამის გარეშე კი ნეიტრალიტეტზე საუბარს აზრი არ აქვს. ჩემი აზრით, ზელენსკიმ ამაზე ლაპარაკი იმისთვის დაიწყო, რომ ენახა, რამდენად იყო შესაძლებელი ომის დასრულება. რამდენად აღიქვამდა ამას რუსეთის საკუთარ გამარჯვებად და დაასრულებდა აგრესიას. თუმცა ამჟამად ამის ნიშნები საერთოდ არ ჩანს. But there's no indication Russia's ready to do that yet. ანუ თქვენც ამბობთ, რომ ნეიტრალიტეტი უსაფრთხოების გარანტიას უკრაინისთვის მაინც ვერ უზრუნველყოფს. Well, I think it needs to have ჩემი აზრით უნდა იყოს გარანტიები ნატოსგან. მე არ ამგონია ამერიკის შეერთებულ შტატებს რაიმე სხვა ბერკეტები ჰქონდეს ევროპაში უსაფრთხოების გარანტიის უზრუნველყოფისთვის. თუ ეს ქვეყნები ერთად იქნებიან, რა თქმა უნდა, ეს უკეთესია ვიდრე უკრაინის მარტო დარჩენა. თუმცა ერთადერთი შემაკავებელი ფაქტორი რუსეთისთვის არის სწორედ ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები. is NATO and the United States. უკრაინაში ომის ფონზე შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში მუდმივად ახსენებს ოფიციალურ თბილისს, რომ მოითხოვოს ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების პირობების შესრულება. გაიყვანონ ჯარები ოკუპირებული ტერიტორიებიდან. სამწუხაროდ საქართველოს მთავრობისგან მსგავსი არასოდეს მოგვისმენია. მთელი კონტექსტის და საფრთხების გათვალისწინებით არის თუ არა ახლა სწორედ ის მომენტი, როდესაც საქართველომ ოკუპანტების გაყვანა უნდა მოითხოვოს. Yes, I think so. I think now is a good time to do this. დიახ, მიმაჩნია, რომ ახლა რუსეთისგან ჯარების გაყვანის მოთხოვნა დროული იქნება. არ ფიქრობ, რომ რუსეთი ამას საკუთარი ნებით გააკეთებს, ან რომ ეს მალე მოხდება. თუმცა ჩვენ არ ვიცით, როგორ დასრულდება რუსეთის მიერ დაწყებული ომი უკრაინაში. მინდა მჯეროდეს, რომ უკრაინა გადარჩება როგორც სახელმწიფო. პუტინი დამარცხდება და იქნება გარკვეული ხელშეკრულება. მიმაჩნია, რომ ტრაგედია იქნება, თუ ეს ხელშეკრულება, რომელიც გადაწყვეტს უკრაინის ამბავს, ასევე არ გადაწყვეტს რუსეთის აგრესიის საკითხს საქართველოს მიმართ. ანუ ეს უნდა იყოს ფართო შეთანხმება, რომელიც საქართველოსაც მოიცავს. მე არ ვამბობ, რომ ეს ახლავე მოხდება, მაგრამ კარგი იქნება თუ აქედანვე დაიჭერთ თადარიგს. That you're making this claim now. პუტინის ომის დაწყებიდან დღემდე საქართველოში რუსეთის მოქალაქეების რიცხვმა განსაკუთრებით იმატა. რა პოლიტიკა უნდა გაატაროს ახლა ქვეყანამ უსაფრთხოებიდან გამომდინარე და ფიქრობთ თუ არა, რომ უნდა დაწესდეს სავიზო რეჟიმი? Yeah. It's very interesting. A lot of Russians have fled the country. უამრავი რუსი გაიქცა რუსეთიდან და ისინი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც წავიდნენ, მაგალითად სომხეთში, თურქეთში, გერმანიაში, ლატვიაში. ვისაც ფინანსური შესაძლებლობები ხელს უწყობს, ისინი უფრო დასავლეთით მოდიან. საქმე ისაა, რომ ეს ხალხი გაურბის გაუარესებულ ეკონომიკურ მდგომარეობას საკუთარ ქვეყანაში. რაც შეეხება სავიზო რეჟიმს, ეს დამოკიდებულია დარჩენის ხანგრძლივობასა და იმაზე, თუ რა როლს ასრულებს ესა თუ ის ადამიანი. ამას საქართველოს მთავრობამ უნდა მიაქციოს ყურადღება. არსებობენ რუსები, რომლებიც მართლაც საკუთარ მთავრობას გაურბიან და უნდათ რომ დაიცვან საკუთარი ქონება, ფული, ოჯახები და ასე შემდეგ. მას სჭირდებათ უსაფრთხო ადგილი. ამ ხალხს არ მოსწონს პუტინი და სავარაუდოდ საქართველოს სუვერენიტეტსაც პატივს სცემენ. მთავარია ეს ხალხი კანონებს იცავდეს და ამას მთავრობამ უნდა მიაქციოს ყურადღება. I think the Georgian government would want to be watching. საქართველოს ხელისუფლება თავისი რიტორიკით და განცხადებებით უკრაინას ძალიან შორდება. პრეზიდენტმა ზელენსკიმ განაცხადა, რომ ვინც მეგობარი ახლა მასთან უნდა იყოს. მან კიევში ჩასვლისკენაც მოუწოდა პარტნიორებს. ამ შესაძლებლობას ახლა განიხილავს ბორის ჯონსონიც. სანქციების დაწესებას რუსეთისთვის ჩვენ არავინ არ გთხოვს, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ ოფიციალური თბილისის მხრიდან უფრო გონივრული იქნებოდა, თუ კი არ გააკეთებდა საქართველოს პრემიერი ხისტ განცხადებებს, მით უმეტეს რომ სანქციების ნაწილს ჩვენ ავტომატურად მიერთებულები ვართ. Yeah, it's very interesting. უზბეკეთის პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა მხარდაჭერა უკრაინის მიმართ და ამომს რუსული აგრესია უწოდა, რაც ძალიან სასიამოვნო მოულოდნელობა იყო. დიახ, ეს ნამდვილად მორალური საკითხია და ვფიქრობ, აქ საქართველოს მთავრობა უფრო თავდაჯერებულად უნდა მოქმედებდეს. გარდა ამისა, ეს გვახსენებს 2008 წლის ომს და უარესიც კი არის ვიდრე საქართველოში მომხდარი აგრესია. რაც შეეხება სანქციებს, იმის გამო რომ არ არსებობს დიპლომატიური ურთიერთობები საქართველოსა და რუსეთს შორის, ასევე ფინანსური ტრანზაქციების ნაკლებობა და ასე შემდეგ, ეს იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოს სანქციებს ისედაც არის შეერთებული. ამიტომ არაფერი დაშავდება, თუ საქართველოს მთავრობა იტყვის, რომ არ არის ევროკავშირის სანქციებთან შეერთების აუცილებლობა, რადგან არსებული სანქციები იმავე შედეგს იძლევა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და ინტერვიუსთვის. კარგად გრძანდებოდეთ.
ეს იყო კურტ ვოკერის ინტერვიუ, რომელიც საუბრობდა იმაზე, რა უნდა გააკეთოს ახლა საქართველოს და ყველაზე კარგი მომენტია იმისთვის, რომ დეოკუპაციაზე ზრუნვა დავიწყოთ და გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობის ფანჯარა. თუმცა როგორც ხედავთ, საქართველოს ხელისუფლება განსაკუთრებით უფრთხის ამ საკითხის წამოწევას და ვინც კი ამაზე იწყებს ლაპარაკს, ყოველს თავის ბოლო პერიოდის სტრატეგიის და პროპაგანდის თავარ გზავნილს უპირისპირებს, რომ ომი გინდათ, რა მდგომარეობაში აღმოჩნდით, რა ხდება ახლა ჩვენს ქვეყანაში, უკრაინაში, რა მდგომარეობაშია პუტინის პირადი პატიმარი, საქართველოს მესამე პრეზიდენტი, სწორედ მიხეილ სააკაშვილის დედასთან უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი, ქალბატონი გიული ალასანია, ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონ გიული, მოდით დავიწყოთ უკრაინით, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან მძიმე დღეშია ქვეყანა, რომელიც არანორმალურ წინააღმდეგობას უწევს, რომ ვერავინ წარმოიდგენდა პუტინის რუსეთს, ნომერ მეორე არმიას სიძლიერით მსოფლიოში, მაგრამ განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა მარიუპოლი. ჩვენ გვახსოვს მარიუპოლთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილსაც ჰქონდა სერიოზული გეგმები და ძალიან მძიმე მდგომარეობაში ახლა ეს ქალაქი ვინმესთან თუ გაქვთ კონტაქტი და რა იცით რა ხდება იქ? მარიუპოლში არა მაქვს, კიევში და ოდესაში მყავს მეგობრები ნაცნობები და იმათთან სისტემატურად ყოველდღე გვაქვს ეს კონტაქტი და მეუბნებიან. ნუ იქ არ არის ესეთი მაინდა-მაინც ხელი წერტილები არ არის ეს კიევი და ოდესაც თუმცა იბომბება რა თქმა უნდა კიევის იბომბება, ოდესაც იბომბება, მაგრამ იქ არ არის ჯერჯერობით ესეთი საფრთხე არ არის. რაც მოხდა მარიუპოლი ნამდვილი ჯოჯოხეთია. ის რაც დაატრიალეს მარიუპოლში მოგიხსენებათ რამდენი ხალხი დაიღუპა. მე იცით რა მინდა თქვა ეხა უშენიკო მგონია ერთმა ჭკვიანმა ადამიანმა შემახსენა რომ ბჟეჟინსკის პროგნოზი იყო რამდენიმე წლის წინ ასეთი რომ ეს საბჭოთა კავშირი დაიგრევა და რუსეთს ყველა ჩამოშორდება და შერჩება მხოლოდ ბელორუსია და საქართველო. დიახ და მაგრამ მე არ ვიცი არ მგონია რომ აუცილებელია რომ ყველა პროგნოზი გამართლდეს. ერთმან უკნას. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არ იქნება ასე. მეც იმედი მაქვს რომ ეს ასე არ მოხდება, თუმცა ეხლა დღეს სიმპტომები რომელსაც ხედავთ, აინდა-მაინც დამაიმედებელი არ არის ამ მიმართულებით. სამწუხაროდ ხო ესე ხდება. თან რა არის კიდე იცით საინტერესო რომ ეს ერთმორწმუნე რუსეთი რომელზედაც სულ იყო ლაპარაკი რომ ერთმორწმუნე და ეს იყო ერთ-ერთი არგუმენტი რის გამოც ჩვენ უბრალოდ რუსეთთან უნდა ვიყოთ. და რა ვხედავთ რომ ეს რუსეთი ერთმორწმუნე ვის აომებს ახლა უკრაინელების წინააღმდეგ სირიელებს სავაზობს კიდე კარგი რომ ისინი არ არიან თანახმა იმასე კადიროვის რაზმებს აი რა არის რეალობა რა ვხედავთ და კიდევ ხედავთ იმას რომ აი უკრაინის არმია მგონი 22 ადგილზეა რა და ესე იგი ეს 22 ადგილზე მყოფი უკრაინა როგორ ამარცხებს მეორე ადგილზე მყოფ რუსეთს და რატომ იცით იმიტომ რომ აი ეს იქ სადაც კორუფცია იქ წარმატება არ იქნება არასოდეს და რუსეთი ჩაფლულია კორუფციაში აი ეს არის მაგათი დიდი უბედურება თვითონაც რო არ იცოდენ აი ესეთ მდგომარეობაში თან ეს არის ყველაზე უსამართლო და მართლაც ბოროტების იმპერიის მიერ წამოწყებული ომი, იმიტომ რომ უნდა გავათავისუფლოთ ჩვენი ძმები და გავათავისუფლოთ ცეცხლით, მახვილით და სისხლით. არც ეკლესიები დაინდეს მათ. ის ხომ ნახეთ მარიუპოლში რომ თეატრში სადაც თავშესაფარი იყო, მაშინვე დაბომბეს და მიუხედავად ძალიან დიდი წარწერისა ბავშვები არ დაინდეს და პირიქით სამიზნე გახდა თეატრი და ეკლესიაშიც იგივე მოხდა. მარიუპოლს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს რუსეთისთვის მოგიხსენებათ მისი მდებარეობის გამო, მაგრამ ჩემი შვილისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა კიდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეს აკეთებდა, ძალიან ბევრს ვრუნავდა მარიუპოლსა და აი ბოლო 3 თვე საერთოდ არ გამოსულა მარიუპოლიდან. ხა წარმომიდგენია როგორ გული ტკივა. რაღაც ხანდახან ისე ჩთაბეჭდილება მაქვს, რომ აი თითქოს ფეხ-და-ფეხს დასდებს ამ ჩემშულზე, სადაც რამე აშენა ყველაფერს უნგრევს. ნუ აი რაღაცა ესეთ ბოროტება ხდება ეს ჩვენ თვალზე. ხა მე ყოველთვის ფიქრობდი ხოლმე რომ აი რაღაცა ისტორიას ახასიათებს მოულოდნელობები. და აი ეს მოულოდნელობა მოხდა სწორედ აი ეს ომი. ხო არავინ არ ველოდებოდით. თუმცა მიხეილ სააკაშვილი კი ვარაუდობდა რომ ომი დაიწყებოდა და ზუსტად ის სცენარიც გაშიფრა მან როგორი ტიპის ომი იქნებოდა რომ ეს არ გადაცემაში. დიახ რომ ეს არ იქნებოდა მარტო ერთ მხარეს შეტევა რომ კიევიც გახდებოდა მტრის სამი. ყველაფერი მოყვა დეტალურად ვინ საიდან დაიწყებდა რომელი პუნქტები იქნებოდა დარტყმის ქვეშ აქ მეორე მხარე რომ დასავლეთის პოზიცია როგორ იქნებოდა ეს ყველაფერი ისე დახატა ეს სურათი როგორ დღეს ვხედავთ რასაც დღეს ვხედავთ ზუსტად ის იყო.
მაგრამ ნუ რა ვიცი ნახოთ იმედია რომ ყველაფერი საბოლოოდ უკვე გამოჩნდა სიმპტომები რომ ალბათ რუსეთი მაინც დამარცხდება პუტინი დამარცხდება უფრო სწორად იმიტომ რომ მან ვერ გათვალა ის რეაქცია რომელიც აქ ახლა ტრანსატლანტიკურ საზოგადოებას პუტინის ასეთი გამოცხადებული აგრესიის და ბარბაროსული ომის წინააღმდეგ არა მარტო ტრანსატლანტიკურ საიდანახეთ თელი მსოფლიო ფაქტიურად თელი პროგრესული კაცობრიობა არის ფაქტიურად დადგა დღეს უკრაინის მხარეზე ხედავთ ავსტრალია, ცენტრალური აზია და კანადა, შეერთებული შტატები ევროპაზე აღარაფერს ვამბობ. ყველა არის დღეს უკრაინის მხარეზე და ეს სწორი მხარე ეს სწორ მხარეზე დგომა რა თქმა უნდა და ჩვენ პირველ რიგში გვმართებს სხვათა შორის რომ აი ქვიდგეთ სადაც დგას ეს პროგრესულად მოაზროვნე ნაწილი ამას ელოდებიან ჩვენი პარტნიორები ჩვენგან ეხლა კურტოპერის ინტერვიუც ამაზე იყო ზუსტად რომ ეხლა არის ყველაზე სწორი მომენტი რომ უკრაინას ხარდაჭერა გამოუცხადა და ეს არ ნიშნავს იმას რომ შენ ეროვნულ ინტერესებზე უარი თქვა პირიქით ეს ნიშნავს იმას რომ შენი თავისუფლება და შენი დამოუკიდებლობა და შენი ტერიტორიული მთლიანობა განიმტკიცლა ჩვენ ხო საქართველოს ვარ ჩვენ ყოველთვის სწორ მხარეზე ვიდექით თელი ეს წლები ჩვენ ვიყავით მაგალითი იგივე იმ უკრაინისთვის ძალიან ბევრი სხვა აი ყოფილი საბჭოთა კავშირის და ბოლოს აი ახლა სამწუხაროდ სრულიად საპირისპირო მდგომარეობაში აღმოჩნდით მაგრამ მე იმედია რომ ეს დროებითია მე ვფიქრობ და ამ ომში ჩვენ ხედავთ რუსეთის წინააღმდეგ როგორ იბრძვიან ქართველები და ისინი ჩვენი ღირსების დასაცავადაც იბრძვიან არა მხოლოდ ქართული საზოგადოება რომელიც თბილისში გამოხატავს თავის გულისწყრომას არა მხოლოდ ის ადამიანები ვინც მოხალისეები არიან ჩასულები არიან უკრაინაში და ეხმარებიან ჩვენს მოქალაქეებს უკრაინელებს არამედ ის ჯარისკაცები რომლებიც წინა ხაზზე არიან და ამ წუხაროდ მათ ოჯახებს იმ სამი ადამიანის ჩვენი გმირი მეომრების ოჯახებს კიდევ ერთხელ და ვთქვა რომ დიდება გმირებს მეც უერთსები პრემიერმა განაცხადა რომ არ იცის მათ ექნებათ თუ არა გმირის სტატუსი ამ ქვეყანაში დაკრძალავენ თუ არა მათ მხედრული პატივით ირაკლი ღარიბაშვილი დღეს გამოეხმაურა ძალიან უცნაურად რამდენიმე დღიანი დუმილის შემდეგ ამ ყველაფერს პრემიერ-მინისტრი ზოგიერთ შემთხვევაში უცნაურ განცხადებებს აკეთებს მაგალითად მას არ მოეწონა ის მხარდაჭერა რომელიც გამოხატეს ჩვენმა მოსახლეობამ აი იქ მოედანზე დგომით რამდენიმე დღის მანძილზე ხდებოდა ეს გამოსვლები ესეც თურმე ეს იყო არასახელმწიფოებრივი ნაბიჯი და ხო ძალიან უცნაური განცხადება ჩემთვის ვირადად სრულიად მიუღებელი მე ვფიქრობ რომ ეს სწორი ძალიან კარგი იყო იმიტომ რომ ნაწილობრივ ჩამოგურეცხა ის სირცხვილი რომელიც რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით სამწუხაროდ დიახ. 2008 წლის ომზე კი არ იცვლის პრემიერი თავის დამოკიდებულებას და აკრიტიკებს მაშინდელ ხელისუფლებას განსაკუთრებით მესამე პრეზიდენტს. ხო, იცით რა, საბედნიეროდ არიან სხვებიც უმრავლესობა და აი ამ სწორედ უკრაინის ომმა ყველაფერს ახადაფარდა. და გაშიშუდა ყველაფერი და ყველამ დაინახა რაც ხდებოდა იმ 2008 წელს რა მოხდა სინამდვილეში და მთელი ეს წლები და მანამდე სხვათა შორის ვიდრე ეს ომი დაიწყებოდა ერთადერთი ადამიანი იყო ჩემი შვილი რომელიც ყველგან უშიშრად მე მაგალითად მეშინოდა ხოლმე მის ეს განცხადებები სრულ ვისმენდი მაგრამ ყველგან აცხადებდა რომ ეს გამოდიოდა პუტინის წინააღმდეგ მისია ამ პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიოდა და ის იყო ერთადერთი თელ სოფლიოში რომელიც აკეთებდა ასეთ განცხადებებს მაშინ. ეხლა ძალიან ბევრი გაჩნდა ასეთი საბედნიეროდ და ყველამ დაინახა უკვე სინამდვილეში რა ხდებოდა, მაგრამ ძალიან დიდხანს ეს იყო ერთადერთი ადამიანი. კი 2008 წლის შემდეგ გავიდა 14 წელი დაჭირდა მსოფლიოს რომ ეს პროგნოზებს აკეთებდა დიახ და ძალიან ზუსტ პროგნოზებს აკეთებდა. ეხლა ყველამ დაინახა რომ ეს პროგნოზები ზუსტი იყო, იმიტომ რომ ყველაფერი ახთა. და ყველაფერი ზუსტად იმ სცენარით წარიმართა, რაზეც ლაპარაკობდა ხოლმე ჩემი შვილი, ეს კონდოლიზა რაისის გამოსვლები და არა მარტო ის კონდოლიზა რაისი, გერმანიის თავდაცვის ყოფილი მინისტრი ალექსანდრ ვერშბოუ ამბობდა, რომ ნეტა მიგვეღო საქართველოს და უკრაინა ნატოში ეს აღარ გვეღო. იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ნატო მართლაც არის ფარი, თორე დღეს ბალტიისპირეთს და პოლონეთს იგივე პრობლემები ექნებოდა, რაც აქვს უკრაინას, ხომ? და ზელენსკი იმაც ეს ჩვენ უსაფრთხოება გვჭირდება, ჩვენ უსაფრთხოოდ უნდა ვიყოთ აი მიმდევრები იმ არჩევანის, რომელიც მრავალი წლის წინ გავაკეთეთ
და სხვათა შორის ოფიციალურად არასოდეს ჩვენ სხვა არჩევანი არ გავკეთებია, ჩვენ ევროატლანტიკური არჩევანი გავაკეთეთ და ამაზე ძალიან მყარად ვდგევართ დღემდე რამდენადაც. სხვა განცხადება მე არ მომისმენია არავისგან, ჩვენი საზოგადოებისგან არ მომისმენია. კი ბატონო, და 2008 წელს ვიომეთ კიდეც და საქართველოს დაამტკიცა, რომ შეუძლია გაუმკლავდეს ამ მაშინ პირველი წინააღმდეგობა ყოველ შემთხვევაში 5 დღე იდგა ხო ქვეყანა და აი ეხლა დღეს როდესაც თანაც მარტო და ასეთი საერთაშორისო მხარდაჭერა არ ყოფილა ხო კარგად ვიცით და იცით რა ეს ალბათ თქვენთვის სენსიტიურია ძალიან მაგრამ მოვისმინოთ პრემიერის განცხადება რაც ამბობს ის ამ ომზე და მე გავაგრძელოთ საუბარი ასევე უპრეცედენტო ლაჩრობა გამოიჩინა ყოფილმა მთავარსარდალმა სააკაშვილმა რომელმაც სიმხდალის ლაჩრობის ყველა რეკორდი მოხსნა კაცობრიობის არსებობის მანძილზე და რა თქმა უნდა ესეც ძალიან კარგად გვახსოვს ასე რომ ადამიანი რომელმაც აი ესეთ სიმხდალე ჩაიდინა აი ეს მოღალატეობრივი ჯგუფი და რადიკალური ჯგუფი დღეს ჩვენ არ უნდა გვასწავლოთ ჩვენი ქვეყნის სიყვარულს მოკლედ რას უპასუხებდით ახლა პრემიერს 2020 წლის ომი ჩვენ კარგად გვახსოვს ყოველს მას რა ახსოვს მე არ ვიცი მაგრამ აი დღესაც ვიხსენებდით და უკრაინაში ახლა იმყოფება გიორგი ბარამიძე შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ირაკლი ფრგოაშვილი ყოფილი თავდაცვის მინისტრი იქ არის რეფორმების საბჭოში არიან ქართველები ყოფილი გენერალური პროკურორი მოკლედ ეს ხალხი ყველანი არიან რუსეთთან ომში წინა ხაზზე და არ ვიცი ახლა ირაკლი ღარიბაშვილი რომელიც კიდე წასვლასაც ვერ ბედავს და კიევში ირაკლი ღარიბაშვილი ხარდაჭერა გამოსცავს და არ ვიცი სად იყო სად იმყოფებოდა ზუსტად ვიცი სად იყო ჩემი შვილი და მარტო მე კი არ ვიცი ყველა მიცეს ეს ბატონი ირაკლის როგორც ჩანს ამნეზია აქვს არ ვიცი რაღაც სხვა მიზეზებია როგორც ჩანს რის გამოც ამ განცხადებას აკეთებს ეს რა თქმა უნდა სრულიად არ შეესაბამება იმ რეალობას რომელიც ჩვენ გვახსოვს ყველას ძალიან კარგად სხვათა შორის ჩემ შულს მაშინ ისიც ყველას კარგად გვახსოვს არაერთხელაც გამეორებულას თავაზობდნენ გასვლას გაყვანას ოჯახის და წასვლას დატოვებას ქვეყნის გამორიცხული იყო ამას როგორ გაივლებდა თავში სხვათა შორის აი თქვენ ძალეთ რომ არ ქონდა მხარდაჭერაო იცით რა ეხლა შეიძლება ასეთი რეზონანსული არ იყოს ეს ყველაფერი მაგრამ ჩვენ მაშინ საქართველოს იბრძოდა და ჩემი შვილი და ის ჯარი რომლის დიდი ნაწილი ჩვენ დაგვეღუპა სხვათა შორის და ისინი იყვნენ სწორედ აი ეს გმირები რომელსაც აი ეს ტანკები რომლებიც დაიძრენ იმ გვირაბში პირველად მათ სწორედ იმ ჯარმა შეაჩერა და ძალიან ბევრი ადამიანი დავკარგეთ ჩვენ მაშინ და ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან მძიმე იყო ეს ყველაფერი მე შემდეგ ბატონ გიული არაპოლიტიკურ მხარდაჭერას რომელზეც ალბათ თქვენ გინდათ ახლა საუბარი არამედ ის სამხედრო დახმარება რომელსაც ახლა უკრაინა იღებს თუნდაც იარაღი თავდაცვითი სისტემები და ასე შემდეგ და ფულადის ახსნებიც მათ შორის საქართველოს მიიღო მაშინ დიდი დახმარება რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ გვყავდა იქ ჯარი რომელიც ისინი ჯგუფები რომლებიც იბრძოდნენ ჩვენ ნატოს პროგრამაში ვიყავით მაშინ და რომლებიც აი ნატოს ხაზით აი ნატოს პროგრამით იბრძოდნენ ავღანეთში, იბრძოდნენ ერაყში, ყველგან იბრძოდნენ, სადაც ამის საჭიროება იყო და ყოველთვის ძალიან კარგად ჩანდნენ ეს ჩვენი მეომრები. სხვათა შორის მე არაერთხელ მახსოვს აი აღთვალებული ჩემი შვილი ბრუნდებოდა ხოლმე საშტ ამბობდა რომ აი ყველა ამერიკელია, ვინც ხელმძღვანელობდა ამ ჩვენ ჩარს ამბობდნენ რომ რაღაც ამ თქვენ ხალხს გენებში აქვს როგორც ძალიან ადვილად გადიან აი ამ ცნებსო და ძალიან გამორჩეული მეომრები არიან, აღთვალებულები იყვნენ ეს ადამიანები. ისე რომ ხაი მაშინ მართლაც ამ ჯარის ერთიანობამ, ხელისუფლების ერთიანობამ, მთავარსარდლის გაუტეხლობამ გადარჩინა ქვეყანა და დედაქალაქი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დასაბომბი ობიექტების ნუსხა გვახსოვს ყველა სამთავრობო შენობა პრეზიდენტის ადმინისტრაცია და მახსოვს მე რუსთავიერში მუშაობდი და რუსთავიერიც იყო დასაბომბი ობიექტების ნუსხა. ჩვენ მაშინ ვიბრძოდით მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ არ ვიბრძოდით არც სომხეთისთვის, არც თურქეთისთვის, არა ჩვენი ქვეყნის გადასარჩენად ვიბრძოდით. და მიუხედავად ამისა ნახეთ რამდენი ადამიანი ჩამოვიდა მაშინ ჩვენ მხარდასაჭერად ეს პრეზიდენტები ხო ჩამოვიდნენ 5 კი არა 5+1 სარკოზი არა რიჩარდ ჰოლბრუკი არა ერთხელ უკვე ვახსენე მისი სახელი იმიტომ რომ ძალიან დიდი პიროვნება იყო გარდა ამისა ყველა ვიცე-პრემიერი ყველა პრემიერი ყველა ვიცე-პრემიერი ყველა საგარეო საქმეთა მინისტრი რა ხდებოდა საერთოდ როგორი მოძრაობა ხდებოდა და რამხელა მხარდაჭერა ჰქონდა ჩვენ აი პოლიტიკოსებისგან მაშინ
და ეს კიდე იმიტომაც ხდებოდა რომ ამას წინ დიდი ისტორია ქონდა ჩემს შულს ქონდა ურთიერთობა ამ ადამიანებთან სისტემატიური და ქონდა იცით აი პიროვნული რაღაცა დამოკიდებულება ქონდათ იმ ადამიანებს მის მიმართ მოწონდათ ყველაფერი რასაც ის აკეთებდა და ისინი მეგობრები იყვნენ რეალურად ეს ადამიანები და ჩამოვიდნენ თავისი მეგობრის გარდა იმისა რომ ქვეყნის მეგობრის მხარდასაჭერად ჩამოვიდნენ ეს მნიშვნელოვანი იყო აი ახლა მაგალითად იგივე უკრაინის შემთხვევაში მე მქონდა რაღაც უკმარისობის გზობა იმიტომ სულ მეჩვენებოდა რომ დასავლეთი აგვიანებს რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაეღუპა უკრაინელებს ძალიან ბევრი და ვერაფრით ვერ გადაიჭრა ეს საკითხი და რაღაცა სულ ფიქრობ რომ აი თუნდაც ჩამოსულიყო უფრო მეტი ჩამოსულიყო რა თქმა უნდა ეხლა გუში მეს უნდა რომ პოროშენკო მიმართავდა რომ აი ჩემი მეგობარიო ბაიდენიო ჩამოვიდესო და დადგეს აქ პრეზიდენტ რა თქმა უნდა ეს იქნებოდა ძალიან კარგი ძალიან დიდი მხარდაჭერა იქნება ბაიდენი ჩადის აი ახლა ჩადის ევროპაში და ნატოს სამიტია დაგეგმილი პოლონეთში იქნება პარასკევს და პოლონეთი მოსაზღვრე ქვეყანაა კარგი შედეგი ექნება შედეგი და ჩვენ ზუსტად როგორც კაჩინსკის ინიციატივით საქართველოს ჩამოვიდა ხუთი პრეზიდენტი ნახეთ რომ იაროსლავ კაჩინსკის ინიციატივით პოლონეთის პრემიერი სლოვენიის და ჩეხეთის სამი პრემიერი ჩავიდა ესენ ჩამოვიდა მეტი გვინდა რაღაცა მე მინდა რომ მეტი ჩავიდეს და მეტმა დაუჭიროს ხარი იმიტომ რომ ეს გმირი ერია საოცარი ბებრძოლი ადამიანები არიან გაუტეხელი აი ვერაფერი ვერ მოუხერხეს ხო ხედავთ იმ ძლიერმა რუსულმა არმიებმა ვერაფერი ვერ მოუხერხეს ამ უკრაინელებს ნამდვილად ასეა და დიდი მადლობა სტუმრობისთვის და დიდება გმირებს გულშემატკივრობთ განსაკუთრებით უკრაინას და დიდი მადლობა აგვისტოს ომის გმირებს 2008 წელს და მაშინდელს თავგანწირულ ბრძოლას რუსეთის და მსოფლიოს ნომერ მეორე არმიის წინააღმდეგ მადლობა თქვენ სტუმრებისთვის აი მეომრებს რომლებიც დაგვეყუპა ჩვენ იქ ახლა უკრაინაში ძალიან სამწუხაროა თუ ესენი იყვნენ მეგობრები ჩემი შვილის და ძალიან გამორჩეული პიროვნებები და ყველას მათ წინააღმდეგ იყო სამწუხაროდ აღძრული საქმე აი აქ საქართველოში ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა დიდი მადლობა ქალბატონ გიული ალასანია საქართველოს მესამე პრეზიდენტის ზედა პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს და უკრაინის ომი რას აქცევს ყველაზე მეტად დიდ ყურადღებას მსმენელი მაყურებელი რა არის ყველაზე პოპულარული სოციალურ ქსელში ლევან ჯავახიშვილი ტრადიციული რუბრიკით შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმები ნათია ძალიან მნიშვნელოვანი არის ბავშვების საკითხი რუსეთის აგრესიის პერიოდში და უკრაინას შესვლის პერიოდში განსაკუთრებულად დიდი რაოდენობით ქალებს და ბავშვებს უწევთ უკრაინის დატოვება და ბავშვებისთვის რა თქმა უნდა ეს მძიმე კადრები სამუდამოდ ლაქად დარჩება მათ გონებაში მაგრამ ბავშვებს ერთმანეთის გამხნევება ნამდვილად არ ეშლებათ და ჩემი აზრით დღის ვიდეო არის ეს როდესაც ესპანელი ბავშვები საბავშვო ბაღში უკრაინელ იძულებით გადაადგილებულ ბავშვებს ხვდებიან და შესაბამის გარემოს უქმნიან რომ კარგად იგრძნონ იქ თავი ესეთ ვიდეოებზე მარტივად შეიძლება ცრემლი მოგადგეს, იმიტომ რომ ბავშვების მხარდაჭერა მაინც სხვანაირია, მათ არც საერთო ენა ჭირდებათ და უბრალოდ შეუძლიათ რომ ერთმანეთს გაუგონ, ჩაეხუტონ და გაიზიარონ ერთმანეთის ტკივილი და ამ ვიდეოში ეს ნათლად ჩანს. სხვადასხვა მიმართვების პარალელურად, როდესაც ერთმანეთს ამხნევებენ უკრაინელი ჯარისკაცები, პოლიტიკოსები, უბრალო მოქალაქეები, ერთი ძალიან საყვარელი და სასიამოვნო ვიდეო გავრცელდა სოციალურ ქსელში, სადაც უკრაინელი ბებო მიმართავს მოსახლეობას, ამხნევებს მათ და მიმართავს ამ სიტყვებით, რომ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ. Переживу Путина. Русский корабль. Иди нахуй. ის ამბობს, რომ უკვე ერთი დიქტატორი გაისტუმრა
საიქიოს და აუცილებლად მოესწრება პუტინის სიკვდილსაც და იმედია რომ ეს ასე მოხდება ნამდვილად. რამდენიმე დღის წინ ვრცელდებოდა ვიდეოები პატარა ემილიასთან დაკავშირებით, რომელიც ბუნკერში ხალხს უმღეროდა გასამხნევებლად. ყველას კარგად ახსოვს დარწმუნებული ვარ ეს ბავშვი, შეგვიძლია ახლა ვნახოთ თან მისი სიმღერა თავშესაფარში. და ახლა უკვე ცოტა ხნის წინ ლტოლვილმა ამელიამ პოლონეთში იმღერა საქველმოქმედო კონცერტზე ახლა უკვე უკრაინის ჰიმნი. შეგვიძლია რომ ვნახოთ როგორ მღერის ის უკვე დიდი აუდიტორიის ასე გამოვიდა საქველმოქმედო საღამოზე პატარა ამელია, რომელიც თავდაპირველად ცნობილი გახდა, რომ როგორც ბუნკერში მომღერალი პატარა უკრაინელი ბავშვი, რომელიც იძულებით გახდა ლტოლვილი. ასევე სამწუხარო ამბავი გავრცელდა ქართველ მებრძოლებთან დაკავშირებით, რომლებიც ოკუპანტებთან ბრძოლას შეეწირნენ და ვრცელდება ვიდეო, სადაც ჩანს, რომ უკრაინელები ქართველ მებრძოლებს პატივს მიაგებენ და მადლობას უხდიან საკუთარი გაწეულის სამსახურისთვის, სიმამაცისთვის. მე გაჩვენებთ მხოლოდ ნაწილს ამ ვიდეოსი, საკმაოდ ვრცელია. არ აქვს მნიშვნელობა მათ საქართველოს მთავრობა მიანიჭებს გმირების წოდებას თუ არ მიანიჭებს, ისინი ნამდვილად გმირები არიან და რჩებიან გმირებად. ამას აღიარებს ქართული საზოგადოებაც და როგორც ვიდეოში ჩანს, მადლობელი არის უკრაინელი ხალხიც. ასეთი ჟესტით მიაგეს ქართველ გმირებს პატივი უკრაინაში, ნამდვილად დიდება გმირებს და ბოლოს ტრადიციულად გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება რუსეთი და რას ნიშნავს რუსული პატრიოტიზმი. 2 დღის წინ ჩატარებული კონცერტის შემდეგ, სადაც თითქოს და პუტინი გამოდიოდა სიტყვით, მაგრამ რა თქმა უნდა შემდეგ აღმოჩნდა, რომ მან დამონტაჟებული იყო, მწვანე ფონზე იყო ეს ყველაფერი ჩაწერილი, ძალით მიყვანილი ხალხი აქციისა და მსვლელობის დამთავრების შემდეგ, აი ასე ნაგვის ურნაში ტოვებენ საკუთარ რუსულ დროშას. ნათია, ამით დაგემშვიდობები დღეს და ხვალ კვლავ ეთერის ბოლოს შემოგიერთდებით ყველაზე აქტუალური, ყველაზე გამოხმაურებადი პოსტებით სოციალური ქსელიდან, რა თქმა უნდა, უკრაინისა და რუსეთის ომთან დაკავშირებით. მადლობ ლევან, შენ ბავშვებზე საუბრობდი ამ ბლოგში ძირითადად და ახლა ვრცელდება შოკის მომგვრელი ინფორმაცია, რომ ოკუპირებული დონეცკის ნაწილიდან 2389 ბავშვი გაიტაცეს რუსმა ტერორისტებმა და ამ ეტაპზე არ არის ცნობილი სად არიან ისინი. ეს ბავშვები იყვნენ დონეცკიდან და ლუგანსკის რეგიონიდან. ეს არის ინფორმაცია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა. არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ შოკის მომგვრელი და ძალიან მძიმე მდგომარეობას ქმნის ეს კიდევ ერთხელ ბუნებრივია ჩვენთვის ყველასთვის. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, ასეთი იყო დღის სტუმარი, მე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.